Sahelit am amisat, da, zisat, da, surisat, venisat, ce e un ars mers. Ide la da madluba, mers cu la prisatus. Casa stele bisatus, e harul bisatus. Da, se harul bisatus, ce e dami. Imi dăm rom, cu arab, tu se harul leuat, am felul sau aroșe, ce e udobel ikneuna. Ketili sakmisa, aratul ketelba, picritski. Madlut mers cu la prisatus. Madlut mers cu entuis, imitoro, revli, romulis, azar și dadis. Ezieps. Tisul ier, tsorubas, ezieps. Gonierebas. Pes hrtis bashkarie. Zecași, matri sadgili, zadeba, matri oșrom, tkani oșrom. Aluba, mersom, tkani un arigat, siparulisa, da, siparul, si se tiza lax, dom, gaicem, da, tu tot nu dider de tot, masara pelea era codul. Am dat un siparul, gazcem, si didare, saptul nicit. Pe ghisură, tam si dider, som conde, tu le vidam, Mă adot mărți mi s-a trisut, mi-a dat ta șețe în izgare și zneli i knebu da. Am tot și sotul și sori, martali, arceoani sa, etili, ganji sa, da saptom sa porebis, asrule, măski, ara la paraki, tizem, sireze, apoi la paraki. Mă adot mărți mi s-a trisut, mogu să trăiesc sa șorul, ide, ertat, gueți, irat, a trisina și ertat, samadlodeli, Gvetkva. Madlubav, mersi, mi s-a tuis rog veziarebi, cerchi de vari, dro, sa nam eclesia monastrevși, ciru ades rulebam, te es msahove bavaris, rgiulis mieri. Martma de debel, mama ta, salleva gadmucemis, tanhvedri, ta madze tapuznevuli de dapnubli. Alba dadgeva dro, alba tara dadgeva nandeva dro, rodesac, es uke, Angazinul de bani și uzlebeli din Sahetul. Rațra un drez, după absolut, și teva, una ceapta altruie, țina Sahei, cneva, mertva nu knas, magram mesesia, istoria și tu sa eclesie, dar tu, că mi se erebis istoria și rom, swagan moftare, au țile vlad moa merda, ce încă am azez gaiulis. Igo devna, meu ce s-au prins, da s-a trășit, Telim soplu e moicu, ce ni mezoblăbi pe lani. Pere ce n-am dat ce nu uite. Trebuie să-ți ragața sahto, țnebi sabli, abuce, da, udiere damu kide bule doaris, tanda tanubit, uite-l soplu e sedeba. Sulțo tahne se inipo, Marcos, uite să-l scseneba. Esari didit minani, da esari periodi Constantinopolis, imperii satuis ulzimesi periodi. Etko trebuie să au cum iaris, trebuie să imperia sucerzda, salke muslime, salke catolike, no? Cristi edhe nga dromito dhe vien, da saftu gadmu cemarum dhe arvies. Da salke shina ome bida, Rațchi de ofru damangreveli, damangreveli, po? Angare, po, vârțcli smopare, po. Vârțcli smopare, po, romanic, aris daundoveli kepi, romanic, arapul s-ar măveri de ba. Șobeli și uzgasem za gachidis, da, megubari megubas. Ai ama, pola perma, imperias, șeurchia, sapuzoli, adamiane, gachtin, nihilistebi, Da, în holot, tavi sargevul zăt fiucrop. Da, i-am dros, eclesias, roituvean eclesias gerit statva. Romis papi, Constantinopol patriarh, se uneba da, au fost da, au fost tu kiegi, catolic, eptan, șeva, șetan, hoebași. Da, gahtebam, tlianat, Constantinopolis eclesia, patriarhi, trebuie să-l soplui patriarhat, ce-ți-o după? Romis papis morșilor. Și că pirulat mas, sahurul văză, mă iusem.
Magram amas განაპირობებს ის გარემოებები, რომელიც იმ დროს იმპერიის დედაქალაქის კონსტანტინოპოლის გარშემო შეიქმნა. Ამ მთლიანად იმპერიის გარშემო. Თურქები თანდათანობით ყიდულობენ და იპყრობენ უფრო სწორედ მიწებს დედაქალაქის გარშემო, გარეუბნები თანდათანობით უფრო ქრება და შეიძლება ითქვას ეს მარწუხი თანდათან მიწროვდება. Და აი ამ დროს ეკლესია ფლორენციაში მიდის ამ ხელშეკრულების თვითონ პირობების გასაგებად და თუ რამ შესაძლებელი იქნებოდა ერთობის აქტზე ხელის მოსაწერად. Საოცარი რამ ხდება ისტორიაში დარჩენილი არის. საქართველოდან ეპისკოპოსი ერთი იყო და ორი ერის ადამიანი. Როდესაც ჩავიდნენ ფლორენციაში, ჯერ პირველად კარგად ექცეოდნენ. Კარგად ექცეოდნენ, ესეც პირობითი არის. Სანამ პუნქტების განხილვა მიდიოდა და სანამ პოზიცია არ იყო მკვეთრი, მანამდე კარგად ექცეოდნენ. ბოლოს რომ ნახეს, რომ მართლმადიდებლები არ თანხმდებოდნენ კათოლიკეებისაგან შეთავაზებულ პირობებს, წარმოედგინეთ, წყალი შეუწყვეთ ეს, სადაც კი ცხოვრობდნენ, საჭმელს არ აძლევდნენ, შეურაცხყოფას აყენებდნენ და სულ ცოტა ხნის წინ მეგობრად გამოსახული, ასე ვთქვათ, ურთიერთობები სიძულვილით შეიცვალა. დევნილნი, ნავიწროებნი. ქართველმა ეპისკოპოსმა თავი მოისულელა. ხოლო ქართველი თავადაზნაურები იყვნენ ისინი ორნი. Როდესაც მოისმინეს, რომ იქ რაღაცა ფილოსოფიით ლაპარაკობდნენ, საოცარი და საკვირველი სიტყვა უთხრეს. Რატოა საოცარი? იმიტომ რომ ერის ადამიანებს იმ დროს და დღესაც ჰქონდათ სწორი ცოდნა და სწორი ხედვა საეკლესიო სწავლების. Ეუბნებიან, თუ საღვთო განგებულებაზე ლაპარაკობთ, პლატონი რაში გჭირდება. Da, dată ეს კრებო და წავიდნენ. Ერის ადამიანები არ ვიყოთ, მაგრამ ეპისკოპოსს დასჭირდა, რომ სალოცობა დაეწყო. Რამდენიმე ხანს გაჩერდა დედაქალაქში, უფრო სწორედ ეფესოში, ფლორენციაში და შემდეგ უჩუმრად გაიპარა იქიდან. ეპისკოპოსებმა მოაწერეს ხელი და დათანხმდნენ. ხოლო მარკოზ ეფესელი არ დათანხმდა. ეპესოს ეპისკოპოსი არ დათანხმდა ამ ხელმოწერაზე და რომის პაპმა, როცა მას მიუტანეს დოკუმენტი ეპისკოპოსობის ხელმოწერით, პირველი რაც იკითხა, სანამ ნახლდა, მარკოზ ეფესელმა თუ მოაწერა ხელი. უთხრეს, რომ არა. მაშინ ჩვენ დავმარცხით. არაფერი არ ვარგებს ეს ერთობა. ცოტა ხნის შემდეგ ეპისკოპოსებს რომის პაპი მოსთხოვს და არათხოვს, რომ მარკოზ ეფესელი დასაჯონდა და დაატოვებინა ეპისკოპოსის ხარისხი. რატო უყვებით ამას? ეს ისტორია ვინც იცის, მაშინ დასკვნაც ჯერ ვაინდა მართებულია. ცოტი სოფელ წარმავარწუთის სოფელში არაფერი არ არის, ასე ვთქვათ, მოსამწყილებელი ერთის გარდა. Sori, ეკლესიური ხედვისა და ეკლესიური ცხოვრების. Ცხოვრება რა არის? Ცოდნის შეძენა იმისა, თუ რას ვაღიარებთ და რას ვსახურებთ და როგორ. ესევე გვჭირდება ჩვენ დღეს. დღეს მაშინ სანამ ჯერ კიდევ არ არის დევნა. დღეს ჯერ კიდევ როცა რო წირვა აღესრულება და შეიძლება ადამიანები მრევლი ეზიაროთ. დღეს იმიტომ რომ შიდობიან პერიოდში განსაცდელებისა დაძლევა და შემჩნევა დღეს შესაძლებელია. აი როცა დაიწყება უკვე იძულება, როგორც თქვით, მარკოზი შევიწროვდება და უკვე ფიქრის დროს აღარ დარჩება, მაშინ ძნელია. სწორად იფიქროს ადამიანო და მაშინ დაიწყება თავის მართლება. ადამიანი, რომელიც თავს იმართლებს, თავის ჩადენილ ცოდას ამართლებს, და ყოველთვის ეძებს, კი არა ამხილოს თავისი თავი შეცდომა, არამედ გაამართლოს. მან უნდა იცოდეს, რომ საფუძველშივე დამარცხდა ეშმაკთან ბრძოლაში.
იგი უკვე თანდათანობით ეშმაკის გავლენის ქვეშ მოექცა. ამიტომაც დღეს ეს ყველაფერი თანდათანობით თავის სახეს გაამჟღავნებს და უკვე გამჟღავნებული აქვს. თეთრზე შავ საღებავს, შავზე თეთრს. ბოროტება სიკეთე ასაღებენ და სიკეთეს შეურაცხყოფენ. ღვთის სიყვარულს, როგორც მოციქული ამბობს, ჯვარი ჩვენთვის ძალა არის და ღვთისმადლი, ხოლო უგუნურთათვის სიცოცხლე და სიშლიგი. შეურაცხყოფენ საეკლესიო სიწმინდეებს, აზიანებენ. Მაგრამ უპალი გვეუბნება. ვერანაირმა დრობამ, ვერანაირმა შეურაცხყოფამ, ვერანაირმა წინისწამებამ ვერ განგვაშოროს ჩვენ ქრისტეს სიყვარულს. ჩვენი ფარი და სიმკიცე არის ქრისტეს სიყვარული და ქრისტეს სიყვარული არის მცნება. და მცნება არის თუ როგორ უნდა ვიცხოვროთ ღმერთთან ერთობაში და როგორი სიყვარული უნდა ჰქონდეს მოყვასისა. დიდება და მადლობა ღმერთს ყველაფრისათვის. ღმერთმა გაგახაროთ, ღმერთმა გაგამტკიცოთ ქრისტეს სიყვარულში და ღვთის მადლობა და კურთხევა მოიხილოს თქვენი გული და გონება. ამინ. ჩვენთან არის. სეფისკვერი.